ლიბჯი აკადემია და საოცარი სკოლა, რომელიც ქართველი ემიგრანტი ბავშვებისთვის იქმნება. მგონია, რომ ჩემთვის დიდი პატივია ამ ყველაფერში მონაწილეობა. მე იცით, რომ მიყვარს ბავშვები, შესაბამისად თვეში ერთხელ შევეცდები, რომ ამ ბავშვებს ჩემთვის უსაყვარლესი მიმართულება საუკუნეები გამოვლილი სიბრძნით ველაპარაკო ხოლმე, რასაც ნიშნავს, რომ ზღაპრებს მოვუყვები. შევეცდები ყოველ შემთხვევაში სხვადასხვა ქვეყნების, სხვადასხვა მიმართულების ზღაპრები მოგიყვეთ ხოლმე ბავშვებო და ასე რომ ყურადღებით იყავით. რამდენად მნიშვნელოვანია ჩემი გადმოსახედიდან ეს ამბავი, არ ვიცი. თუმცაღა ჩემი შეხვედრები საზღვარგარეთ ემიგრანტებთან ცხადყოფს იმას, რომ მე მგონი უბრალოდ ჩვენი კომუნიკაცია უკვე საკმარისი იქნება იმისათვის, რომ თქვენ არ დაივიწყოთ აქაურობა და ჩვენ არ დაგივიწყოთ თქვენ და თქვენ არ დაგვივიწყოთ ჩვენ და გვქონდეს მჭიდრო კავშირი.